ქუთაისის ცენტრალურ სტადიონზე საქართველოს 23 ეროვნული ჩემპიონატის მეცხრე ტურში ქუთაისის ტორპედოსა და თბილისის დინამოს შორის შეხვედრა ფრედ 1-1 დასრულდა. დაძაბულ ორ თამაშში ანგარიში ქუთაისელმა ფეხბურთელებმა მეორე ტაიმში 62-ე წუთზე გახსნეს. გოლის ავტორი ტორპედოელი თენგიზ შიფულაძე იყო. საპასუხო გოლის სტუმართან ხვიდა რამდენიმე წუთში დინამოელმა ლეგიონერმა დონალდ ჯუზმა გაიტანა და ანგარიში გაათანაბრა. შეხვედრის დასასრულს ქუთაისისა და თბილისის გუნდების მთავარმა მწვრთნელებმა პრესკონფერენცია გაიტანეს. ეპიკო საინტერესო თამაში იყო თქვა შეგვიძლია როგორც ჩვენ ისე მოგვიგულზე ქუთაისა ალბათ ერთ-ერთი მეტყვი რო ლოგიკურია ის პირველ რიგში მივლოცა ქუთაისელ მაყურებელს ამ ლოდინს რომელიც დღეს შედგა ეს 3-4 წლის ლოდინია დინამოსთან და რა ვიცი მე მგონი ხალხმაც თავარია მისიამონ რო კარგი თამაშია